აღმოჩნდა, რომ მიმდინარე წელს შუახევში პრემიების გაცემა არ დასრულებულა. თანხას, რომელიც ჩვენ წინასწარ უზეთში იყო ნახსენები, კიდევ 120,000 ლარი დაემატება. მუნიციპალიტეტში გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლების წახალისება საახალწოდაც გადაწყვიტეს. კიდევ რა გადაწყვეტილება მიიღო დღეს შუახევის საკრებულომ, ნახოთ სიუჟეტი. დაახალწლოთ შუახევის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლები, მათ შორის აიპებში დასაქმებული პირები პრემიის სახით 120,000 ლარს მიიღებენ. საკრებულომ საკითხი ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე დაამტკიცა. გადაწყვეტილება ნაციონალურმა მოძრაობამ გააპროტესტა. იმ ფონზე, რომ შუახევის მუნიციპალიტეტის გამგეობამ და საკრებულომ მიმდინარე წელს 4 კვარტლის პრემია 9.5 მილიონი ლარი პრემიის სახით გასცა, დღეს ამ სოციალურ ფონზე ეყოთ იმის ნება და კიდე 120,000 ლარს საახალწლო პრემიის ის ყოფეთ თანხას. როცა დღევანდელ სოციალურ ფონდზე 120,000 ლარით მინიმუმ 10-12 ოჯახს, უსახლკარო ოჯახს სახლკარს უყიდდნენ და სახლკარის ქვეშ იქნებოდნენ. ეს იყო ჩემი ძირითადი პრეტენზია, მაგრამ რა თქმა უნდა არ გაითვალისწინეს, იმიტომ რომ მათ ხალხის გაჭირვებას საკუთარი კომფორტი და საკუთარი ფუფუნება უჩერდა. მართველი გუნდი ოპონენტებს წარსულს ახსენებს და ამტკიცებს, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში პრემიები ორჯერ შემცირებულია. ნაციონალურ მოძრაობას მორალური უფლება არ აქვს, რომ ჩვენ პრემიებზე ისაუბროს. ჩვენ სამხედროებაში მოვიდოდ 2012 წელში, მე მაქვს საერთოდ ამოღებული ცხრილი, სადაც 6 და 7 პრემია აქვს ნაღებული. 2012 წლის შემდეგ ჩვენ გვქონდა 4 პრემია, 4 პრემიას ვღებულობთ და ახლა 2017-ის ბიუჯეტი რომ დაუგეგმეთ, 2 პრემია იქაც გავაუქმეთ და ჩამოვიყვანეთ 14 ხელფასზე. მე ნახო 13 ხელფასი ჰქონდა შესაძლებელი აიპებზე და შეუსწრე ზუსტად ეს იყო თემა იყო, აქ არ არის მარტო საგრებულზე საუბარი, აქ არის გამგეობაზე საუბარი. იმ ყველა აიპებზე, რომელი აიპებიც ჩვენ გამგეობის დაქვემდებარებაში არის, არ ჰქონდა მე13 ხელფასი და აი ზუსტად აიპების მე13 ხელფასი შეუძლებელი მოხდა. დღესვე დეპუტატებმა მუნიციპალიტეტის მთავარი ფინანსური დოკუმენტიც დაამტკიცეს. 2017 წლის ბიუჯეტი 9.900.000 ლარით განისაზღვრა. მთავარი ფინანსური დოკუმენტის მიხედვით, თანხა ძირითადად ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს და სოციალურ პროგრამებს მოხმარდება. წარდგენილი იქნა 9 მიზნობრივი პროგრამა, მათ შორის წარდგენილია ერთი ახალი პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს სოფლის ეკიმამდელი სამედიცინო დაწესებულების გამგეობაზე გადმოცემასთან დაკავშირებით. ამას გასულ წელს ახორციელებდა უშუალოდ ჯანდაცვის სამინისტრო. დაფინანსება მოხდა მთლიანად პროგრამის 157,600 ლარით, რომელიც ითვალისწინებს მედდების ხელფას და პლუს ამას მედიკამენტებით უზრუნველყოფას ყოველ კვარტალურად. ეპილეფსიით დაავადებულთა მედიკამენტებით უზრუნველყოფა, მრავალშვილიან ოჯახებზე ერთჯერადი მატერიალური დახმარების გაცემა, უფასო მუნიციპალური სასადილოს მომსახურება. მომავალ წელს გამგეობა სოციალური და ჯანდაცვის მიმართულებით 9 პროგრამას განახორციელებს. 2017 წლის ბიუჯეტი შეგზავნილი თანხიდან 50%-ზე მეტი მოიცავს კაპიტალურ ღონისძიებებს სხვადასხვა სოფლებში თუ თემებში. მთლიანი ბიუჯეტი 2017 წლის შეგზავნილი პროექტი შეადგენდა 8.017.000 ლარს და მას დაემატება ის გარდამავალი ღონისძიებები, რომელიც იყო ხსენებული 1.852.000 ლარი და შესაბამისად 2017 წლის ბიუჯეტი იქნება 9.900.000 ლარზე მეტი. დღესვე ცვლილება შევიდა მიმდინარე წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში. 2016 წელს აუთვისებელი თანხა 1.852.000 ლარი მომდევნო წლის ბიუჯეტში გადამისამართდა.